საახალწლო სურვილი რა გაქვთ? რა სისურვებით? თითქმის ჩუშტები და ტუფლები. წითელი ქოშები და წითელი პომადა. აქ ასეთ სურვილებსაც ხშირად შეხვდებით. ეს სახლი საზღვრების გარეშია სოფელ ხურვალეთში. ხანდაზმულთა სახლში განსაკუთრებით სტუმრების მისვლა უხარიათ და ხშირად სურვილების გარდა საკუთარ ისტორიებსაც უზიარებენ. საუბრობთ ჩვეულებრივად, ძველ ამბებს ვიხსენებთ, მარტო გასახსნებელი დაგვრჩა სხვა აღარაფერი ჩვენ და ერთმანეთს უზიარებთ. წარსულის მოგონებებს და ასე გაგყავს დრო. ბლად გავიზარდე ომის წლებში, დედა მამა არა, ოჯახში ორსართულიანი სახლი და მე უფროსი 7-8 წლის და მიმყავდა ცხოვრება. ეს ძალიან მწარე გასახსენებელია, მაგრამ გავიმარჯვე იმით, რომ უმაღლესი დავამთავრე, დავიწყე მუშაობა პედაგოგად. ბევრი რამ სიკეთე მახსოვს და ამავ დროს ცოტა უხერხულობები, მაგრამ ეს ცხოვრებისეულია. უკვე ერთი ოჯახი ვართ აქ, უკვე ეს როგორც ჩვენ დაძმანი ისე ვართ ერთმანეთში და ქარბატონი, ნუ და კარგი ქარბატონია ძალიან, გვეხმარება ყველანაირად რა გულთან მიაქვს, ჩვენი გაჭირვება, ჩვენი ნუ სურვილები რაც და უსურეთ ჩვენ მასტრობ რომ თვითონა ჯანმრთელად იყოს ქარბატონი და ჩვენ კარგად იყოთ უყველა. და დიდი მადლობა მომზანებისთვის, რომ მომზანდებით, რომ გვაფასებთ. ჩვენთვის ეს დიდი ამბავია და დიდი სიკეთეა. საოკუპაციო ხასთან მდებარე ხანდაზმულთა სახლის მაცხოვრებლები წლები ახალწელს ერთად ხვდებიან, განსხვავებული წარსულითა და ისტორიებით. თუმცა საახალწლო სურვილი მაინც ერთი აქვთ, ქვეყანა იყოს ერთიანი. რას ვისურვებდი მართლა რუსეთის კან განთავისუფლებას, რომ ყველას დანეს გვიშლის ხელთან, რომ ხალთან კომუნიკაცია არ აგვაქვს. ყველა ერიდება აქ მოსვლას, იმიტომ რომ თათრგუნულებიც არიან, შეშინებულებიც არიან. აი იქიდან გვიყურება ხოლმე მაღლიდან. ისო რუსების გარეშე გვინდა ცხოვრება. ჩვენ გვაქვს იმის უნარი, რომ დამოუკიდებლად ვიცხოვროთ აქ. და ოკუპაცია არ გვიშლის ხელს. არასასია მომნო რო უყურებ, რომ ჩვენი ტერიტორიები მითვისებულია და ყოველდღურ დაინახავ მაინც. არასასია მომნო, აი სხვანაირად მოქმედებს ეს ჩვენი ისტორიული ტერიტორიები, ისტორიული სამშობლო. რო ხედავთ, არასასია მომნო. ყველა ჩემი მეგობრის, ჩემი ოჯახის წევრების, სხვა მაცხოვრებელთა სია არ არის ჩემთვის ნაცნობი, მაგრამ ბევრი ადამიანები, რომელთაც უსურვებ საახალწლო სურვილად ჯანმრთელობას, გახარებას, ოჯახურ სიმშვიდეს და უამრავ სიკეთეს. თავშესაფრის ხელმძღვანელი ლუდა სალია ამბობს, რომ პანდემიიდან გამოწვეული სირთულეების მიუხედავად 2020 წელს მშვიდად აცილებენ. ვიმყოფებით ხურვალეთში, ხანდაზმულთა თავშესაფარში, წლის ბოლოა. რა თქმა უნდა, ძალიან რთული წელი იყო ყველა გაგებით. პანდემიამ ორჯერ შემოგვიტია კორონავირუსმა, რომელიც დავძლიეთ. თავშესაფარში დღემდე არც ერთი ხანდაზმული ავად არ გამხდარა, არც ერთი თანამშრომელი ავად არ გამხდარა. რა ვიცი, ალბათ უფლისწყალობაც არის და ჩვენ თვითონ თანამშრომლები ისე ვიყავით შეკრულები და ისე დავიცავით ყველა წესი და ყველა რეგულაცია და რაც გადმოცემული იყო ჯანდაცვის სამინისტროდან, როგორ უნდა გვემართა, ანუ მართვა და დაავადების პრევენცია, ხუთი ანზე ჩავაბარეთ.